Документис гадзоис аутслеблобазе дилдани саобра Америкис элчма. Кели дегнанис кмит агнишнули ахалгазда студентабис дамсахуреба да саболот хелисуплеба матихма гайго. Well, the people of Georgia, especially. Ქართულმა ხალხმა განსაკუთრებით ახალგაზრდებმა და სტუდენტებმა ისაუბრეს ხმამაღლა და მკაფიოდ. მართულმა პარტიამ კი საბოლოოდ მათ მოусმინა. ახლა ჩვენ ყველას გვინდა რომ პარლამენტის წევრებმა დააჭირონ წითელ ღილაკს და უარი თქვან კანონებზე რომლებიც კრემლის მიერ არის ინსპირირებული. საქართველოს ეს კანონები არ სჭირდება. ფინანსური დახმარება რომელსაც საქართველო იღებს გამჭვირვალეა და საქართველოს ინტერესებს ხმარდება და ეს ასია უკვე 30 წელია და მათი საქმიანობის სიკეთეები ნათლად ჩანს. Ქართულ ხალხს ახლა სურს ნახოს, როგორ ასრულებს ხელისუფლება მიცემულ პირობას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. Იმედი მაქვს, სწორედ ამაზე იქნება მიმართული მთელი ენერგია და ყურადღება. Ეს არის საოცარი შესაძლებლობა იმისთვის, რომ თითოეული ქართველის ცხოვრება გაუმჯობესდეს. Სწორედ ქართველი ხალხია, ვისთანაც მთავრობა ანგარიშვალდებულია შეასრულოს პირობა, მიაღწიოს კანდიდატის სტატუსს.